კარგით, მოგესალმებით ყველას. წარმოგვიდგენთ საქართველოს საპატრიარქოს წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართული უნივერსიტეტის საგანმანათლებლო პროგრამას, სამას კრედიტიან საგანმანათლებლო პროგრამებს. ჩემთან არიან ჩემი კოლეგები, ჩვენივე უნივერსიტეტის პროფესორები, ქალბატონები მაია ხეჩიკაშვილი და ნონა პოპიაშვილი. სხვადასხვა საგანმანათლებლო სამასწავლებლო პროგრამის თანახელმძღვანელები, რომელზეც უფრო დაწვრილებით კიდევ გეტყვით. Ორი სიტყვით წინა ისტორიას შევეხები. ჩვენს უნივერსიტეტში 5 წელია მოქმედებს უკვე ერთწლიანი მასწავლებლის მომზადების პროგრამა, 60-კრედიტიანი პროგრამა, რომელიც საკმაოდ პოპულარული გახდა, საკმაოდ გამოცდილება შეიძინეთ ჩვენს ადმინისტრაციამაც, ხელმძღვანელებმაც, ლექტორებმაც და ეს პროგრამა მოკლედ საკმაოდ პოპულარობით სარგებლობს. ამიტომ გადაწყდა ამ საგანმანათლებლო პროგრამის ბაზაზე და ასევე იმ საბაკალავრო პროგრამების ბაზაზე, რომლებიც უნივერსიტეტში არსებობს და გაკეთებულიყო აი ესეთი 5-წლიანი 300-კრედიტიანი მასწავლებლის მომზადების ინტეგრირებული საბაკალავრო სამაგისტრო პროგრამა, რამდენიმე პროგრამა, რომელთა შესახებაც ზოგადად მეკითხვით და მე შემდეგ ქალბატონი მაია და ქალბატონი ნონა უფრო დაწვრილებით გეტყვიან საგნობრივი მიმართულებებით რა ხდება. ახლა რითი გამოირჩევა ეს პროგრამები და რას წარმოადგენს? აი 60-კრედიტიანი, რომელზეც ჩვენ ვილაპარაკე თავიდან რომ ვახსენე, ეს პროგრამა გახლავთ ბაკალავრებისთვის, ბაკალავრ დამთავრებული ან მაგისტრ დამთავრებულებისთვის, მაგისტრებისთვისაც მასწავლებლად გახდომის პროგრამა. ამ ერთწლიან პროგრამაზე ისწავლება პედაგოგიკა, ზოგადი პედაგოგიკა და საგნობრივი მეთოდიკები, საგნობრივი პედაგოგიკა. აი ამ პროგრამის გავლის შემდეგ კურს დამთავრებული ხდება მასწავლებელი, ოღონდ მან მანამდე უნდა ქონდეს დადასტურებული, უნდა ქონდეს მას საგნობრივი ცოდნა იმ მიმართულებით, რა მიმართულებითაც აპირებს მასწავლებლობას. აი ეს იყო ამ 60-კრედიტიანი პროგრამის შინაარსი, ანუ ბაკალავრ დამთავრებული სტუდენტი გაივლიდა პედაგოგიკას და გახდებოდა მასწავლებელი დამატებით. ახლა ეს 300-კრედიტიანი პროგრამა რას წარმოადგენს? 300-კრედიტიანი პროგრამა, 5-წლიანი პროგრამა, გახლავთ ინტეგრირებული სამაგისტრო საბაკალავრო პროგრამა, მასწავლებლის მომზადების პროგრამა, რომლის განმავლობაში, რომელ პროგრამაზე სწავლისასაც სტუდენტი გაივლის ბაკალავრიატის კურსას და მაგისტრატურის კურსას ერთდროულად და 5 წლის შემდეგ ის იქნება მაგისტრი განათლების მიმართულებით. ანუ 5 წელიწადში სტანდარტული 4+2 წლის ნაცვლად ის გახდება მაგისტრი. ანუ მაგისტრად გახდომას ასევე არ ჭირდება დამატებით მაგისტრატურის გამოცდების ჩაბარება. ანუ ერთიან ეროვნულ გამოცდებზე ჩაბარებული სტუდენტი, რომელიც შემოვა ამ პროგრამაზე, 5 წლის შემდეგ გახდება განათლების მაგისტრი. გარდა ამისა, განათლების მაგისტრის გარდა ამ 5-წლიან პროგრამაზე რამდენიმე ორი პროგრამა გვაქვს ჩვენ ამჟამად. სტუდენტები თითოეულ პროგრამაზე დამატებით სწავლობენ და გადიან 3 საგნობრივი მეთოდიკით პედაგოგიკას, ზოგად და საგნობრივ მეთოდიკებს, გადიან სასკოლო პრაქტიკას სკოლებში, ნუკლევის კომპონენტებს სწავლობენ ასევე და არალელურად გარდა იმისა, რომ ისინი არიან განათლების მაგისტრები, მათ აქვს 3 საგნობრივი მიმართულებით მასწავლებლობის უფლება, აქვთ უფროსი მასწავლებლის წოდება. ეს უფროსი მასწავლებლის წოდების მოპოვება არც ისე მარტივი საქმე არ ბილადროთმა დღეს, იმიტომ რომ საკმაოდ შრომა უსწევთ მოქმედ პრაქტიკანტ მასწავლებლებს ან ბაკალავრ დამთავრებულებს, რომ მიაღწიონ აი ამ სტატუსს. აი ამ 5-წლიანი პროგრამის გავლის შემდეგ ერთიანი ეროვნული გამოცდებით მოხვედრილი სტუდენტი გახდება მაგისტრი, განათლების მაგისტრი და გახდება რამდენიმე საგნის მიმართულები და ერთდროულად იქ არ არის არჩევითი ანისამის სამსაგნიანი პაკეტია. ერთ საგანის ერთი პაკეტი არის, აგერ ქალბატონი მაია წარმოგიდგენთ, მერე ეს არის მოქალაქეობა, გეოგრაფია და ისტორია, ქალბატონი ნონა წარმოგიდგენთ, მეორე პროგრამის თანახელმძღვანელია ის, ქართული ენა და ლიტერატურა, ინგლისური ენა და ქართული როგორც მეორე ენა. ანუ აი 3 საგნის მასწავლებელია ერთდროულად.
საკმაოდ ისეთი არის კარგ პერსპექტივებს იძლევა დასაქმების თვალსაზრისით. ესე იგი ამ პროგრამას ფია განათლება მასწავლებლის მომზადების სამასპრენტიანი ინტეგრირებული საბაკალავრო და სამაგისტრო პროგრამა იამაზე ყურადღებას ამახვილებ, იმიტომ რომ კითხვები შემოდის, რომ ან მაგისტრიუმს და როგორ გახდე ბაკალავრი და მერე მაგისტრატურაზე როგორ გადავიდე, ან რა ჭირდება ამას და ასე შემდეგ. არაფერი არ ჭირდება, ერთიანი ეროვნული გამოცდების წარმატებით გავლის შემთხვევაში და ამ პროგრამაზე მოხვედრის შემთხვევაში და შესაბამისად წარმატებით სწავლის შემთხვევაში სტუდენტი 5 წლის შემდეგ იქნება მაგისტრი განათლების მიმართულები და სამი საგნის მასწავლებელი გააჩნია, რომელ პროგრამაზე მოხდება. ეს პროგრამა ჩვენ შარშან მოვამზადეთ, შარშან გაიარა აკრედიტაცია და ის ზაფხულში, ზაფხულის მიწურულს მივიღეთ აკრედიტაცია, ამას თავისი პროცედურები ახლა დროში არის გაწერილი და ესეთ ფორმალური ნაწილია საკმაოდ შრომატევადი და დროში გაწერილი და ერთიანი ეროვნული გამოცდების დამთავრების პერიოდში მივიღეთ აკრედიტაცია, თუმცა მაინც მოხერხდა რამდენი 5 სტუდენტის მიღება, რომლებიც დღეს სწავლობენ ამ პროგრამაზე, ერთზეც და მეორეზეც. ეს პირველიც დაიყო და უნდა ვთქვათ, რომ აი ამ საგნობრივი მიმართულებებით ამ პროგრამებს ანალოგი ჯერჯერობით არ აქვთ საქართველოში, ანუ ზედა საფეხურის და აი ამ საგნობრივი მიმართულებით ჯერჯერობით აკრედიტაცია მხოლოდ სანგუს უნივერსიტეტსა, გეოგრაფია, ისტორია და მოქალაქეობის მიმართულებით და ინგლისური, ქართული ენა და ლიტერატურა და ქართული როგორც მეორე ენა მიმართულებით. არის გავსი პროგრამები, ოღონდ ისინი არის დაწყებით საფეხურის მასწავლებლებისთვის, იქ გამოდიან განათლების მაგისტრები და დაწყებით საფეხურის პედაგოგები, თუმცა დაიწყეს რამდენიმე უნივერსიტეტმა გავსი პროგრამები, ოღონდ ან საგნობრივი მიმართულებით ჯერ არც ერთ უნივერსიტეტს არ აქვს. თუ ესეთი საგნობრივი მიმართულების პაკეტი ვინმე მომდება, ნუ აი ეს სამგვარი ამ მხრივ ჯერჯერობით ერთადერთი არჩევანი. ეხლა მე ზოგადად და ორი სიტყვით კიდე ვიტყვი რა ისწავლება ამ პროგრამაზე, წარმოდგენა რო ქონდა და მე ალბათ მაია დანონას გადავწერ სიტყვას. ესე იგი, 5 წლის განმავლობაში სტუდენტები სწავლობენ საგნობრივ შინაარს, ასე ვთქვათ, ნუ ბაკალავრიატის კურსს გადიან სამი სხვადასხვა მიმართულებით, პარალელურად გადიან პედაგოგიკას, ზოგად პედაგოგიკას და საგნობრივ პედაგოგიკას, ანუ მეთოდიკას კონკრეტული საგნების მიმართულებით. კვლევის კომპონენტი არის საკვალ სხვილა წარმოდგენილი პრაქტიკული კვლევებით შედის, არის სასკოლო პრაქტიკა საქართველოს სკოლებში, სხვადასხვა სკოლებში. ჩვენ სამოკრედიტიან პროგრამაზე 100-ზე მეტ სკოლასთან გვაქვს მემორანდუმი თანამშრომლობის დადებული და ძალიან დიდი არჩევანია ჩვენ სტუდენტებს და ამის შესახებ ესეთ სოციალურ ქსელებში ხშირად წერენ, რამდენად მოწონთ და პოპულარულია ეს პროგრამა თავის პრაქტიკიანად. ასე რომ პრაქტიკის კომპონენტი ახლა საკმაოდ ძლიერად და საკმაოდ ძლიერად იქნება წარმოდგენილი და საკმაოდ დიდი არჩევანი ექნება ყველას, რომ ვთქვათ, თავისი შესაძლებლობის მიხედვით ან რეგიონალურად გაიაროს პრაქტიკა, ან რაღაცა მოარგოს თავის რაღაც საქმიანობის კიდევ დამატებით სწავლის პერიოდში. ხო, აი ეს იყო ზოგადად რაც მინდოდა ამ პროგრამის შესახებ. მე თქვენ ალბათონ მაიას გადავცემ სიტყვას და ალბათონი მაია ხეჩიკაშვილი ჩვენ უნივერსიტეტის პროფესორი გახლავთ და არის თანახმწვანელი ერთ-ერთი აი ამ პროგრამის რომელიც შესახებაც უფრო დაწვრილებით თვითონ ეთქვით. დიახ, მოგესალმებით ყველას. და პირველ რიგში მე მინდა მივესალმო ჩვენს ახალგაზრდებს, რომლებიც მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მიღების ეტაპზე იმყოფებიან, აიჩიონ პროფესია და მიიღონ ხარისხიანი განათლება და ზუსტად დღეს აი ამ საკითხთან მიმართებით მე მინდა ვისაუბრო სულ ახალ პროგრამაზე, ბატონის ზურაბიც სწორედ ამ საკითხზე საუბრობდა, რომლის სახელწოდებას გახლავთ მასწავლეთა მომზადების ინტეგრირებული, ესე იგი საბაკალავრო სამაგისტრო საგანმანათლებლო პროგრამა. ეს ახალი პროგრამა სულ ახლა ხანს გაიარა აკრედიტაციის პროცესი და როგორც ბატონმა ზურაბმა აღნიშნა, ჩვენ უკვე მივიღეთ პირველი მსმენელები ამ პროგრამაზე და ახლა რა მიზანს ემსახურება, რა არის მიზანი ამ პროგრამის? ამ პროგრამის მიზანია მოამზადოს განათლების
magistri, romelic dasakmdeba shemdegshem, rogorc zogat sagamanatvebulo datsasebulebebshi, aseve svadesva universitetebshi, sastal universitetebshi da aklevit datsasebulebebshi da ai un kurs damtavrebuli, romelic am programas gaivlis, am kurs damtavrebuls ekneba shesadzlebloba, rom ese igi stavlis kide upro maghal saphekhuze, anu doktoranturashits gaagzelos stavlis procesi. Nu, zogadat Baton Mazurovma zalyan amomtsuravat isaubra am programis taobaze da amiton me tkveni quradreba minda shevachero ukve konkretulat istoriis geografiisa da mokhalakeobis sabazo da sasholo safekhuris mastavlebris momzadebis konkretulat momzadebis ais programaze da minda gitkvat rom programaze stavla aris 5 tsliani da am 5 tslis ganmavobashi studentma unda gaiaros ese igi 300 krediti anu 300 krediti da es 300 krediti gadanatsilebulia rogoc ai am ziritadi საგნების სწავლების პროცესზე, ასევე გადანაწილებულია ესე იგი პედაგოგიკის მოდულზე და აი ამ 300 კრედიტიდან 30 კრედიტი ეთმობა ესე იგი უცხო ენის, კერძოდ ინგლისური ენის სწავლების პროცესს, რომლის მიზანია სტუდენტმა შეძლოს ესე იგი ბეორი დონეზე ინგლისურ ენაზე ესე იგი კომუნიკაციის საშუალება კონდეს მას. Დანარჩენი ეს კრედიტები, აი ამ 300 კრედიტი გადანაწილებულია როგორც თქვი საგნობრივ ესე იგი ნაწილზე და ასევე პედაგოგიკის ბლოკზე. საგნობრივი ნაწილიდან მაგალითად გეოგრაფიის სწავლებას ეთმობა 54 კრედიტი და აი ამ გეოგრაფიის სწავლებისას როგორც სავალდებულო, ასევე არჩევით საგნებზია გადანაწილებული გეოგრაფიის სავალდებულო და არჩევით საგნებზია გადანაწილებული ეს კრედიტები და სწავლ ის პროცესში სტუდენტი იღებს კომპლექსურ გეოგრაფიულ ცოდნას და მოცემული პროგრამის ფარგლებში გეოგრაფია წარმოდგენილია როგორც მეცნიერებათა სისტემა, რომელიც აერთიანებს როგორც საბუნებისმეტყველო, ასევე საზოგადოებრივი საბუნებისმეტყველო, გეოგრაფიული კარტოგრაფიისა და იგივე გეოინფორმატიკის ქვე სისტემებს და შეისწავლის გეოგრაფიულ გარში მიმდინარე მოვლენების და პროცესების სივრცე დროით თავისებურებებს და მოცემული პროგრამის ფარგლებში, ასე ვთქვათ, გეოგრაფიის სწავლებისას, ბუნებრივი და საზოგადოებრივი სისტემები განიხილება როგორც დამოუკიდებელი სახით, ასევე ურთიერთდამოკიდებულების სახით. ისტორიის ესე იგი ასე ვთქვათ სწავლებას სწავლის განკუთვნილია 60 ეთმობა 60 კრედიტი როგორც სავალდებულო საგნებს, ასევე არჩევით საგნებს და რომელიც ორიენტირებულია როგორც საქართველოს ისტორიის, ასევე მსოფლიოს ისტორიის საკვანძო საკითხებზე და ეს რაც უზრუნველყოფს მომზადდეს ანალიტიკური აზროვნების სპეციალისტი ისტორიის მიმართულებით. ხოლო 36 კრედიტი გათვლილია სამოქალაქო განათლების მიმართულებით, როგორც ასე ვთქვათ, სავალდებულო საგნებზე, ასევე არჩევით საგნებზე, ხოლო 120 კრედიტი ეთმობა პედაგოგიკის, ესე იგი სასკოლო პრაქტიკისა და პრაქტიკის კვლევის მოდულს და ამ აი ამ მოდულის გავლის შესაბამისად სტუდენტი იღებს ცოდნას პედაგოგიკის მიმართულებით, როგორც თეორიულ ცოდნას, ასევე პრაქტიკულ ცოდნას. და მინდა აღვნიშნო, რომ ამ პროგრამის ფარგლებში სტუდენტს აქვს უფლება და საშუალება ეძლევა აირჩიოს მისთვის, ასე ვთქვათ, სამივე საგნობრივი ჯგუფის მიმართულებით აირჩიოს, ასე ვთქვათ, არჩევით საგნების ჩამონათვალიდან სასურველი, ასე იგი საგანი, როგორც ისტორიის, ასევე გეოგრაფიის და სამოქალაქო განათლების კუთხით და გაიღრმავოს სამივე საგნის მიმართულებით ცოდნა. აქვე უნდა აღინიშნოს, რომ ესე იგი კურსდამთავრებული, რომელიც გაივლის მოცემულ პროგრამას, საბოლოოდ იცნობს ეროვნული სასწავლო გეგმის თითოეული საგნობრივი ჯგუფის, ეს არის გეოგრაფიის, ისტორიის თუ სამოქალაქო განათლების საგნობრივი პროგრამისა და მასწავლებელთა პროფესიული სტანდარტის მოთხოვნებს, იცნობს მოქმედ სახელმძღვანელოებს, ან ესე იგი მოქმედ სახელმძღვანელოებს
მოძღვრებს, მათი სწავლების მეთოდებსა და საშუალებებს. Და საბოლოოდ აი ეს პროგრამის გავლის შედეგად, ასე იგი კურსდამთავრებული არის შეიარაღებული ღრმა და მეტად სისტემური ცოდნით, მოცემული საგნების მიმართულებით და ასევე პედაგოგიკის მიმართულებითაც, რის საფუძველზეც მას მიენიჭება ისტორიის, გეოგრაფიისა და სამოქალაქო განათლების როგორც საბაზო, ასევე საშუალო საფეხურის მასწავლებლის კვალიფიკაცია და აი ამ მიღებული ცოდნის რეალიზაცია ის ასე მოახდეს საშუალო სკოლაში სამივე საგნის სწავლების უფლებით. აი მოცემული პროგრამის ფარგლებში სასწავლო პროცესს წარუძღვებიან ჩვენი უნივერსიტეტის, ქართული უნივერსიტეტის აკადემიური პერსონალი და ამავე დროს მოწვეული სპეციალისტები. მაგალითად, მე მინდა აღვნიშნო, რომ ესე იგი გეოგრაფიის სწავლების პროცესს ჩემთან ერთად წარუძღვება ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტიდან მოწვეული გეოგრაფთა ჯგუფი, სპეციალისტები, რომლებიც ახლავან მეცნიერები, პედაგოგები და მათ გააჩნიათ შესაბამისი კვალიფიკაცია და ახალი თანამედროვე მიდგომებით ჩემთან ერთად კიდევ ერთხელ მეორებ წარუძღვებიან სასწავლო პროცესს გეოგრაფიის სწავლების მიმართულებით. მოგეხსენებათ, რომ ნებისმიერი ესე იგი სასწავლო პროცესის განხორციელებისათვის და მე ახლა ამ პროგრამის ფარგლებში ვსაუბრობ, აი ამ ახალი პროგრამის სწავლების პროცესის წარმართვისათვის მეტად დიდი მნიშვნელობა ენიჭება სასწავლო რესურსებს, ხო? და განსაკუთრებით მე მინდა აღვნიშნო, რომ თითოეული საგნის სწავლებისათვის განკუთვნილი სავალდებულო ის იქნება ლიტერატურა თუ დამხმარე ლიტერატურა, ყველა ეს ლიტერატურა განთავსებულია ჩვენი უნივერსიტეტის ბიბლიოთეკაში და ამავე დროს ელექტრონული სახით მოცემული ბიბლიოთეკის პორტალზე ატვირთულია ელექტრონული სახით და ეს არის მეტად მნიშვნელოვანი, რომ არ შეფერხდეს სასწავლო პროცესი, მით უმეტეს პანდემიის ფონია დღეს მთლიან მსოფლიოში და მათ შორის საქართველოში. აქ მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენს უნივერსიტეტს, მინდა ანდრია პირველწოდებული სახელობის ქართულ უნივერსიტეტს გააჩნია მნიშვნელოვანი მატერიალურ-ტექნიკური ბაზა და მისი სასწავლო აუდიტორიები აღჭურვილია კომპიუტერებითა და სხვა ტექნოლოგიური საშუალებებით, რომელიც საშუალებას მოგცემს, რომ მაღალი დონეზე და თანამედროვე მეთოდებზე დაყრდნობით ჩვენ შევძლოთ წარმატებულად სწავლის პროცესის განხორციელება მოცემული პროგრამის ფარგლებში. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ მოცემულ პროგრამაზე საჭიროების შემთხვევაში ასევე გამოყენებულ სწავლების პროცესში გამოყენებული იქნება სხვადასხვა სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტების თუ სასწავლო უნივერსიტეტების ესე იგი საგანმანათლებლო რესურსები და მე მინდა აი მე კონკრეტულად გეოგრაფიის სწავლებაზე ვისაუბრებ და ინტენსიურად გეოგრაფიის სწავლების პროცესში გამოყენებული იქნება ვახშტი ბაგრატიონის სახელობის გეოგრაფიის კვლევითი ინსტიტუტის სამეცნიერო პოტენციალი, ამავე დროს ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ზუსტი და საბუნებისმეტყველო ფაკულტეტის გეოგრაფიის მიმართულებაზე არსებული ყველა ესე იგი სასწავლო ლაბორატორია თუ სასწავლო რესურსი მობილიზებული იქნება ჩვენი სტუდენტებისათვის, რათა გაიღრმავონ ცოდნა მოცემული მიმართულებით. ასე რომ მე ჩვენ ახალგაზრდებს კიდევ ერთხელ მოუწოდებ, რომ დაფიქრდნენ, გაანალიზონ ესე იგი და ეს ყველანაირი ასე ვთქვათ შესაძლებლობა და აირჩიონ ჩვენი უნივერსიტეტის, ესე იგი საპატრიარქოს წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართული უნივერსიტეტი, აი მობრძანდნენ აი ახალ პროგრამაზე ჩვენთან, მიიღონ ხარისხიანი განათლება, რაც იქნება შემდგომში მათი დასაქმების საფუძველი და გარანტი. კიდევ ერთხელ წარმატებებს უსურვებ ახალგაზრდებს და ესე იგი მადლობთ ყურადღებისათვის და თუ იქნება რამე შეკითხვა, ნამდვილად უპასუხებ თქვენ შეკითხვებს. Mahlut. Dedi madlova kalbatan Maya, ახალ კალბატონ დონას წარმოადგენს და 80 წელს მეორე პროგრამის ქართული ენა და ლიტერატურა, ინგლისური ენა და ქართული მეღვინე ენა პროგრამის თანახმებით ჩვენი უნივერსიტეტის პროფესორს კალბატონ დონას.
მოგესალმებით, მადლობა ბატონო ზურაბ, დიდი მადლობა ქალბატონო მაია. ფაქტობრივად თქვენ საკმაოდ ამომწურავად ისაუბრეთ ბატონო ზურაბ პროგრამის შესახებ, როგორც აღნიშნა კიდევაც ქალბატონო მაია, ზოგადი ჩარჩოს შესახებ. მე კონკრეტულად გავაკეთებ უფრო მეტად ამ შემთხვევაში აქცენტს იმ პროგრამაზე, რომლის შესახებაც მინდა მოგიყვეთ და გამოვიყენო ეს საშუალება და გითხრათ, რომ ნამდვილად დაფიქრდეთ მართლაც ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში ეს ერთადერთი საშუალებაა, როდესაც იწევს უნივერსიტეტი 300 კრედიტიან პროგრამაზე. ინტეგრირებული პროგრამაა ეს, როგორც ბზანა ბატონმა ზურაბმა, ეს არის ქართული ენის და ლიტერატურის, ინგლისურის და ქართული ენის, როგორც ქართულის, როგორც მეორე ენის მასწავლებლის პროგრამა, მოსამზადებელი პროგრამა. დასაწყისში მინდა გითხრათ, რომ ნამდვილად מחარებს ის ფაქტი, რომ მასწავლებლის პროფესია უფრო მეტად პოპულარული ხდება და დაინტერესება საკმაოდ დიდია ახალგაზრდების ამ პროფესიის მიმართ. ამ ფაქტს ადასტურებს ისიც, რომ როგორც დასაწყისში ბატონმა ზურაბმა ისაუბრა, 60 კრედიტიან, ეგრეთ წოდებულ 60 კრედიტიან პროგრამაზე მომართვიანობა ძალიან დიდია ჩვენს უნივერსიტეტში, საკმაოდ პოპულარულია ეს ახალგაზრდებში და ნამდვილად არაჩვეულებრივი ახალგაზრდები მოდიან, არაჩვეულებრივი კადრი მოდის, რომელთაც სურთ სკოლაში მასწავლებლობა. ეს პროგრამა უნიკალურია იმით, რომ შეუძლია მასწავლებლობის მსურველს ფაქტობრივად სამი მიმართულებით მიიღოს ცოდნა და სკოლაში შევიდეს მასწავლებელი, როგორც უკვე ვთქვით, ქართული ენის და ლიტერატურის, ინგლისურის ან ქართული, როგორც მეორე ენის მასწავლებლად. შესაბამისად, როდესაც პროგრამა იქნებოდა, ცხადია ყველა მიმართულება, ეს სამივე მიმართულება იქნა გათვალისწინებული და შესაბამისად ისია კრედიტებია, ეს 300 კრედიტი გადანაწილებული, რომ ყველა მიმართულებით, ნუ ახლა ქართული, როგორც მშობლიური ენა და ლიტერატურა და მეორე ენა, გარკვეულწილად შეიძლება, ნუ ეს ქართულის მიმართულება და ფარავს და მეორე მხრივ კი ინგლისური უცხო ენის სწავლების მეთოდიკა და ვთქვათ ქართულის, როგორც მეორე ენის სწავლების მეთოდიკა არ არის მთლად იდენტური, ცხადია, მაგრამ საკმაოდ ახლოს არის ერთმანეთთან. კრედიტები იმგვარად არის გადანაწილებული, ნაწილებული, რომ სტუდენტებს საშუალება აქვთ თავდაპირველად, თქვათ, ესეთი ზოგადი საერთო კრედიტების რაოდენობა დაფარონ ისეთი საგნებით, რომელიც მნიშვნელოვანია, როგორც ქართული ენის და ლიტერატურის, ასევე ინგლისური ენის მიმართულებით. აქ არის აკადემიური წერის უნარები ინგლისურ ენაზე, ენათმეცნიერების შესავალი, თანამედროვე ქართული ენის ნორმები და სტილისტიკა, ციფრული ჰუმანიტარია და ასე შემდეგ. ზოგადად ამ მოდულს, ასე ვთქვათ, აი ამ ზოგად საგნებს 42 კრედიტი ეთმობა, ხოლო შემდეგ 60-60 კრედიტი გადანაწილებულია ქართული ენისა და ლიტერატურის და ინგლისური ენის მიმართულებით. აქვე აუცილებლად ისიც უნდა აღვნიშნო, რომ ინგლისური ენის, ვთქვათ, არ არის რაღაცა ესეთი მოთხოვნა, არ გვაქვს, რომ აუცილებლად უნდა კონდეს სტუდენტს, რომელიც გადაწყვეტს და აირჩევს ამ მიმართულებას უკვე, ვთქვათ, ერთი დონეზე ინგლისური ენის ცოდნა. რამდენადაც ესეც გათვალისწინებული იყო პროგრამის შექმნის დროს და ინტენსიური ინგლისური ენის სწავლება მიმდინარეობს დასაწყისიდან, რათა მოხდეს საბოლოო ჯამში, როდესაც უკვე ბოლოში გავდივართ, B2 დონეზე და C1-იც გვაქვს შემოთავაზება სტუდენტებისთვის, ანუ C1 დონეზე რეალურად, რადგანაც ეს სამაგისტრო პროგრამაც არის მათი ენობრივი ცოდნის აწევა. ასევე აქაც ისევე როგორც სამოქალაქოს და გეოგრაფიის და ისტორიის შემთხვევაში გვაქვს ეგრეთ წოდებული თავისუფალი კრედიტების ბლოკი, საიდანაც 12 კრედიტის არჩევა სტუდენტებს თავისი, ასე ვთქვათ, სურვილის და ინტერესის მიხედვით შეუძლიათ. საკმაოდ სიღრმისეულად არის დაფარული როგორც ქართული ენის მიმართულება, ასევე ინგლისური ენის მიმართულება და ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი ამ პროგრამის არის ის, რომ 120 კრედიტი ეთმობა პედაგოგიკას, სწავლების მეთოდიკას. აი აქ ამაზე მინდა განსაკუთრებულად გავამახვილო თქვენი ყურადღება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი მომავალი მასწავლებლების მომზადების დროს, რადგანაც მოგეხსენებათ, რომ
specifiuri momzadeba saqiro, kho, imistvis rom skolashi shevides masavlebeli da man tavdajerebulat shezlos astavlos esatvis sagani. Chven gvaqs ratkmaunda am shemtkhovashi rogorc zogadi pedagogikis mimartulebit, aseve konkretuli saknobrivi metodikis mimartulebit kursebi da ai gansakutrebul kuratqebas me khla inglisurze gavamakhvileb, ramdenadats es aris chemi mimartuleba da minda gitkhrat rom nambulat vetsadet gamogveqenebina is nishnolovani sartashoriso praktika rats arsebobs ამჟამად ენისწავლების მეთოდიკას გულისხმობ და სწორედ აი ამ პრინციპებზე კომუნიკაციური ენისწავლების პრინციპებზია დაფუძნებული მთლიანად ჩვენი მეთოდიკის კურსი. ასევე ძალიან დიდი ყურადღება ექცევა იმ გამჭოლი კომპეტენციების და გამჭოლი მიმართულებების დაფარვას საუნივერსიტეტო კურსების ფარგლებში, რაც არის მოთხოვნა ეროვნული სასწავლო გეგმის მიხედვით, რამდენადაც მთლიანად მთელი ეს პროგრამა ეროვნული სასწავლო გეგმის მოთხოვნების და ასევე დარგობრივი მახასიათებლების მიხედვით არის აგებული და აი ამ კონკრეტული საგნის სწავლების ჭრილში გვაქვს ჩვენ ვთქვათ ისეთი მიმართულებებსაც ვეხებით, როგორიც არის მაგალითად როგორ შეიძლება რა არის პროექტზე დაფუძნებული სწავლება, როგორ შეიძლება მდგრადი განვითარების მიზნების სწავლება, ტექნოლოგიების გამოყენება ინგლისური ენის თუ ქართული ენის გაკვეთილზე და სხვა ის ძალიან მნიშვნელოვანი, ვთქვათ, ასევე მედია ციგნიერება, კიბერუსაფრთხობა და ასე შემდეგ, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი მასწავლებლისთვის, როგორც ქართული ენის მასწავლებლისთვის, ასევე ინგლისური ენის მასწავლებლისთვის. აი ეს არის ის, ხო, და კიდე ერთ მნიშვნელოვან კომპონენტს შევხები, ეს არის ის პროფესორა, ის მასწავლებლები, ასე ვთქვათ, ლექტორები, რომლებიც დაგხვდებიან უნივერსიტეტში. ეს არის როგორც ადგილობრივი უნივერსიტეტის პროფესორები, ასევე მოწვეული პროფესორები არიან. აი მაგალითად ქართული ენის სწავლების მეთოდიკის მიმართულებით ყავს ქალბატონი მაია ინასარიძე. ინგლისური ენის სწავლების მეთოდიკის მიმართულებით ვარ მე, რაც შეეხება ქართული ენის ვთქვათ მიმართულებას, თანახმწვანელი არის პროფესორი უნივერსიტეტის ქალბატონი მანნა ტაბიძე, რომელიც უძღვება ამ მიმართულებას, ასევე ბატონი ოთარი, რომელიც ინგლისური ენის მიმართულებას უძღვება, ასე რომ საკმაოდ საინტერესო და კვალიფიციური ადამიანები გელიან თქვენ ამ საინტერესო პროგრამაზე. გთხოვთ მეც როგორც კალბატონი მაია რომ დაფიქრდეთ, როდესაც გადაწყვეტ დარჩევანის გაკეთებას, ნამდვილად საინტერესო, მომგებიანი და უნიკალური საშუალება დღეს დღეობით საქართველოში თქვენ გაქვთ შესაძლებლობა ერთდროულად სამი საგნის ფაქტობრივად მასწავლებლის დიპლომი მოიპოვოთ და ასე შეხვიდეთ თქვენთვის სასურველ თქვა სკოლაში მასწავლებლად. ასევე მეც დაველოდები თქვენს შეკითხვებს და სიამოვნებით ვუპასუხებ, თუ კი პირდაპირ ლაივის დროს შემოვა შეკითხვები, ან თუ გადაწყვეტ რომ შემდეგ თქვა დაგვწერთ შეკითხვები, აუცილებლად ყველა კითხვას გავცემთ პასუხს. წარმატებებს გისურვებთ და გელით ჩვენთან საპატრიარქოს უნივერსიტეტში. მადლობა, დედაღობა, ქალბატონონა, მოგეთ ძალიან ამომწურავა ცლად წარმოადგინეს ყველაფერი ქალბატონმა ნონამ და მაია, მე ესე პატარა შეჯამებას ავით გავაკეთებ, კიდევ ერთხელ ერთი ორ მომენტზე გავამახვილებ ყურადღებას და შემდეგ გავცემ კითხვებზე პასუხს, თუ არის აი ერთი ორი კითხვა და ვინახე ჩემთან შემოვიდა და მომავალში რა თქმა უნდა კითხვებისთვის ზად ვიქნებით, იმიტომ რომ ეს პროფესიის არჩევის პროცესი, ვიცით, საკმაოდ დროში გაწელილი, ასე ვთქვათ, უნივერსიტეტების არჩევის პროცესი და კიდე პლუს პროგრამების და სპეციალობების არჩევითი პროცესი. უბრალოდ ერთ რაღაცაზე გავამახვილებ კიდევ ერთხელ ყურადღებას, აგერ ქალბატონმა ნონამაც და მაიამაც ბრძანეს, რომ ჩვენ უნივერსიტეტში იყო საკმაოდ დიდი ძლიერი ტრადიცია და მიერი აკადემიური პერსონალი, რამდენიმე საგნობრივი მიმართულებით, საბაკალავრო პროგრამები იყო ისტორიაში, ქართულ ენასა და ლიტერატურაში, თავისი აკადემიური ძალიან ძლიერი პერსონალი ინგლისური ენის მიმართულებით, ამი გეოგრაფიის მიმართულებით, ქალბატონმა მაიამ დანაროთ ჯავახიშვილის უნივერსიტეტიდან
დაგვემატა ძალიან ძლიერი გუნდი. Ამას დაუმატეთ ის განათლების სპეციალისტები, რომლებიც აი 60 კრედიტიან პროგრამაზე მუშაობდნენ და ახალგაზრდებმა ძალიან გამოცდილა მანანდეს და კიდე საკმაოდ დიდი გამოცდილება შეიძინეს და ძალიან დაიხვეწა ეს პროგრამა და აი ამ ყველაფერმა ამან გვიდიც გაჩვენ, რომ გაკეთებულიყო ეს პროგრამა, რომელსაც იმდენი წინაპირობა აქვს, რომ დიდ საკმაოდ დიდი მეტებს იძლევა, რომ კარგი პროგრამა იქნება თავისთავად კიდე მომავალში. ამას დაემატა იმ პროფესიების აუცილებლობა, რაც ჩამოგითვალეთ, რომ აი ამ 5-წლიანი საბაკალავრო სამაგისტრო ინტეგრირებული პროგრამის გავლის შემდეგ კურსდამთავრებულ შეუძლია წავიდეს განათლების მიმართულებით ზოგადად, იმიტომ რომ ის იქნება განათლების მაგისტრის სპეციალობით, მას შეუძლია იყოს დამატებით ან ძირითად სპეციალობას გაიხადოს სამი საგნის მასწავლებლობა. დიდი არჩევანია საკმაოდ, გარდა ამისა მას შეუძლია გააგრძელოს მეცნიერული მოღვაწეობა და საერთოდ გააგრძელოს დოქტორანტურაში გეოგრაფიის, ისტორიის, ინგლისური ენის, ქართული ფილოლოგიის მიმართულებით სამოქალაქო განათლების მიმართულებით. ამ ძალიან დიდი არჩევანია, დროში საკმაოდ კომპაქტურად გაიაროს ეს პროგრამა და ამის შემდეგ აი ამდენი გზა გამოუჩნდეს თავის პროფესიაში დასასაქმებლად. ეს ყველაფერი საკმაოდ მიმზიდველი არის. ასე რომ გელით აკადემიური პერსონალი, უნივერსიტეტის დამატებული განათლების სპეციალისტები, რომლებიც არიან მოწვეული მასწავლებლის სახლიდან სხვადასხვა საგანმანათლებლო ცენტრებიდან და ტრენერები არიან ძალიან გამოცდილი, არ ჩამოთვლა კალბატონი მანათი დაწყებული და პრაქტიკოსი სპეციალისტები არიან კალბატონი მაია, სკოლასთან ურთიერთობის დიდი გამოცდილება აქვს. Ну, ეს ყველაფერი ძლევა კარგი ოპტიმიზმის საფუძველს. ასე რომ, ახლა დაველოდებით კითხვებს, აგერ პრაქტიკის შესახებ კითხვა შემომივიდა, ერთი კითხვა მე პრაქტიკის კომპონენტზე კითხვით, მაგრამ კიდევ ერთხელ დავამატებ, რომ 18 კრედიტი ერთობა სასკოლო პრაქტიკას. ან 18 კრედიტი ცალ-ცალკე არის და მე კიდე ბოლოს ინტეგრირდება თითეული სამი საგნის პედაგოგიკას გადის თითეული პროგრამაზე სტუდენტი და თითეული საგნობრივი მიმართულებით ცალ-ცალკე არის პრაქტიკა, ის ერთმანეთზე აწყობილი არის, ისე არის ეს პროგრამა აწყობილი, რომ ესე შემოდის ჯერ ერთი, მერე შემდეგ მეორე, შემდეგ მესამე და ბოლოში ინტეგრირება ხდება ან 18 კრედიტის განმავლობაში. საკმაოდ ხანგრძლივი ეს არის პერიოდი და ნუ სკოლების არჩევას ვამბობ მაქსიმალურად ისეთი სკოლებს ვარჩევთ, რომ ხელმისაწვდომი იყოს, ანუ ადვილად მისადგომი იყოს ან მისასვლელად იყოს, ან ბევრი სტუდენტი ჩვენი 60 კრედიტიანი დასაქმებული და დარჩენილი არის იმ სკოლებში, სადაც პრაქტიკა გაიარეს. ამის გამოცდილებაც გვაქვს ჩვენ. ასე რომ ეგ შეიძლება მომავალში საერთოდ დასაქმების ადგილიც გახდეს იმ სტუდენტებისთვის, ვინც გაიძლია რომელიღაც სკოლებში პრაქტიკას. ამ მხრივ დიდი არჩევანია პრაქტიკის გასავლელად სკოლებში. ეს რა შეეხება პრაქტიკას. ალბათ თუ იქნება კიდევ კითხვები. კვლევის კომპონენტი, ხო, კვლევის კომპონენტი საკმაოდ არის წარმოდგენილი ჩვენთან. აქ ისწავლება ზოგადად კვლევის მეთოდები, როგორც სამეცნიერო, ისე განათლების მიმართულებით, ანუ საგნობრივი სამეცნიერო, თქვათ ისტორია, გეოგრაფია თუ ფილოლოგიის მიმართულებით და ინგლისური ენის მიმართულებით. ასევე ისწავლება კონკრეტული საგნობრივი მიმართულებით, თქვით, მე სამაგისტრო ნაშრომი კეთება, რომელიც თავისთავად კვლევის პროდუქტს წარმოადგენს, კვლევითი ნაშრომი არის, ასე რომ მომავალი მეცნიერებისთვისაც, ვინც ამას დააპირებს, აქ არის საშუალება, რომ კვლევის კომპონენტში გაძლიერდეს. არჩევითი საგნები არის კიდევ არის არჩევითი საგნებში იმის საშუალება, რომ რომელიღაცა კონკრეტული მიმართულებით საგნობრივი ცოდნა გაიღრმავოს სტუდენტმა და იმ მიმართულებით წავიდეს. ასე რომ საკმაოდ დიდი არჩევანია. ამ კითხვაზე მე გზადაზა თუ კიდევ შემოვა, ამაზეც პასუხეთ. აი კითხვა არის, დიპლომში იწერება თუ არა მიენიჭოს მასწავლებლის კვალიფიკაცია ამ საგნების მიმართებაში, მასწავლებლის ხო? კი, მას აქვს მასწავლებლის კვალიფიკაცია. აღარ აღჭირდება დამატებით სხვადასხვა პროცედურების გავლა, რომ მიიღოს მასწავლებლის წოდება. კი, ის იქნება განათლების მაგისტრი და აი ამ თითეული საგნის მასწავლებელი. კი, მას ექნება მასწავლებლის კვალიფიკაცია.
Այս ամ կիտխաստան դակավշիրեպիտ, մասերվլուս վալիպիկացիս կիտխաստան դակավշիրեպիտ. Ադրե մեր մագասը պատարածին իմաս կանկասենը դիստորիասած լեպիսցին, ռոտեսած ունիվերստետ չիրաղած սագնեպիս, ուսոսած բակալավրիս կուրսիս նացլած ռոտեսած իխո, ծոտա այս էտ ձվելի մոդույս իխո, ասետ կատ պորմատիս ծավ լեպիս, մագալիտած ունիվերստետ չի թվիլիսիս, ջավախիշուլիս ունիվերստետի կուրս դամթարվել ես, ռոգործ էսի պիլոլոգիս, զետերած պիլոլոգի դա կարտուլի ենիս մաստրվել եսկեր գեոգրապի դա գեոգրապիս մաստրվելի մեր բիրադատ մետերա պիզիկոսի դա մի ձերիադղես Պեդագոգի մեզ մասևել աղարից էրևոտա դիպլոնշի, արյան պիլոլոգի, ան գեոգրապի, ան իստորիկոս դա ասես եմ դետ։ Այս խուծլանի պրոգրամը դա ախլովիտ իմիս անալոգադա չեգիզլիած արմոյութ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 յ կանացլեպիս սպեցիալիստի, այս էթի կոմպլեկսուրի պրոդուկտի գամոդի սան պրոգրամիս գավլի շետեկաց։ Արգիտերտի որից ոտիք իտեղ դավելոդեպի, թու իքնե բարամեք իտխովիտը, թու արը չեն Արիս սվադասվա սաշուալ է մեպի սամասամոց գրադուսյանի կուտխի տեսեք էի պրոգրամաս, թել ունիվերստեց մոգատարերց վիրտուալ ուրատ, վիրտուալ ուրի չարտող տեմադա ավիս ռեսուրսևի դա ուդիտորիևի վիլիոտեքի թուխելապրիտա Կարդա ամիսա կիտամին դավարսենորը չեն տան դայից ուղ է մոբիլովիս պրոցեսի, ասերով թում սուրվել է մի գամոչտեպի ան սուրվելի գավուչտեպ ատուպրո կարգատ գայեցնով է շեիլ է բաշեն է անպրոգրամազ է գադմովին է ուպրոդացրուլ է վիտած գավացնոտ մանանդետը, ան ուկեն զատարիս ես պրոգրամը մոբիլովիս տվիս միսաղեպա, գնեված դար է մոբիլովա, գնեված չիտա մոբիլովիս տվիս։ Այ ես իկող էլապերի ռիսիտ կմաց մինդոդա։ Սորդա արմատեպուլ արջելանց կիստուրեց գիտեղ խելաս, իմ է դիվակսրով նացիս ոլշեմ սպաշի մոմավալշի շեղթեպիս, չեն տան ունիվերստեցի դա ուդիտորիևշի, գիտի մարլովա խելաս գիտեղ վերխել, չէ գույլի ամիտ դավասրուլոց, գիտի մարլովա խ